ახალ მოგესალმებით, ეს არის ახალი სამზე სტუდიაში თქვენთვის თამთას ანიკიძე მუშაობს. ექსკლუზიური მასალა ლოპოტას ხეობიდან ჩვენი გადამღები ჯგუფი იმ ადგილზე იმყოფებოდა საიდანაც ოფიციალური ცნობით ხუთი ახალგაზრდა გაიტაცეს. ეს არის ტყის სიღრმეში მდებარე ტერიტორია, სადაც ახალგაზრდებმა გაუჩინარებამდე იქეიფეს. ამ ადგილზე კვალი დღემდე რჩება. ხეობა ახლაც ჭაკეტილია, თუმცა ჩვენმა კორესპონდენტმა და ოპერატორმა იქ შემოვლითი გზით შეაღწიეს. ორი იყო დამრჩალი, ხოთლი აქ არის. ვი მოვჩვევი ხო, ვიღებ რაღაცებს. გიორგი მანჯავიძე ხეობაში შესვლისა და იქ მუშაობის დეტალებს ახლა პირდაპირ ეთერში მოგვიყვება. გიორგი, რა სურათი დაგხვდა იმ ადგილზე, სადაც რამდენიმე დღის წინ ხუთი ლაფანყურელი ახალგაზრდა იმყოფებოდა? თანთა ხეობაში შეღწევას ჩვენ განთენის გათენების თანავე ვცდილობდით. მიუხედავად იმისა, რომ ხეობა ფაქტიურად ჩაკეტილია, იქ მაინც არის რამოდენიმე შემოვლითი გზა, საიდანაც შეგიძლია ხეობაში შეხვიდე. თუმცა იმ ადამიანისთვის, რომელმაც ეს ტერიტორია და ეს რელიეფი არ იცის რაიმე კონკრეტული ადგილის მოძებნა, იქ ფაქტიურად შეუძლებელია. სწორედ ამიტომ ჩვენ თხოვეთ ერთ-ერთ ლაფანყურელს, რომ დაქუმარებოდა, გაიწია ჩვენთვის მეგზურობა და მივიყვანეთ იმ ადგილამდე, საიდანაც ეს ადამიანები გაიტაცეს. საკმაოდ დიდი ხანი მოუნდით, პრინციპში ასე თუ ისე დიდი მონაკვეთის გავლას. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ეს კადრები და მივაკვლიეთ იმ ადგილს, საიდანაც გაიტაცეს ოფიციალური ვერსიით ეს ხუთი ახალგაზრდა. იქ კვალი ეტყობა ნასუფრალის, ასე ვთქვათ, ნაკეიფ არის, ბოთლიც კი არ იყო ბოლომდე დაცლილი, რომელსაც სვავდნენ ეს ადამიანები. ახლა მივედით ზუსტად იმ ადგილას, სადაც იმ ახალგაზრდების გატაცება მოხდა, სავარაუდოდ. აი ეს არის ის ადგილი. ხედავთ, შედარებით ახალი ნაკურჩხალია. პადრი, სავარაუდოდ ეს არის ხო ის ადგილი, საიდანაც მოხდა იმ ბიჭების გადაცემა? სავარაუდოდ ეს არის, აქ არის ნამწვადავები, პამიდურები ადატოვებული, როგორც ინფორმაცია გვხვდებოდა. არახიანი ფოთლი იყო დამრჩალი, ჩიქები იყო დამრჩალი, გასმული იყო არახი, პური იყო დამრჩალი, ფოთლი აქ არის. არახია? არახია ნამდვილად. თანთა, ჩვენ ერთ-ერთ მთავარ მიზანს ასევე წარმოადგენდა ის, თუ ის რომ გააგვიგო, თქვათ, როგორი რელიეფია გარშემო, რამდენად რთულია გადაადგილება ამ ხეობაში, რადგან შესაძლოა ეს იყოს ერთ-ერთი მიზეზი სწორედ იმისა, რომ ამდენ ხანს გაიწევა, თქვათ, ოპერაცია. მინდა გითხრა, რომ ეს ადგილი არც თუ ისე მოშორებით არის, დაახლოებით 7 კილომეტრია თავად სოფლიდან, მაგრამ რელიეფი საკმაოდ რთულია და ამ მანძილის გავლას ჩვენ დაახლოებით 2 საათი მაინც მოუნდით, საკმაოდ გაგვიჭირდა და საკმაოდ დამღლელი იყო ეს მანძილი. ამდე რეკავდნენ ერთ-ერთ ტელეფონზე, მაგრამ არ პასუხობდა, ზარი გამოდიოდა. მერე გაიტიშა ტელეფონს. დაახლოებით 5 საათს კი. ანუ ამდენად რთული რელიეფია. თვითონ დიდი ხეობა არის და არის ნასახლარები, დანაწატოებული რაღაც შენობები, ნანგრევები, რაღაცები. თვითონ ხეობაც ზოგან არის ძალიან კლდიანი ადგილები, მიუვალი ადგილები. საშუალოდ რთული არ ითქმება რა, რთული ტერიტორია, იმიტომ რომ ადრინდელი მცხოვრებლები სავსეა ეს ხეობა. მაცხოვრებლები თათი ყველგან დანატოვარია, რაღაცა ნიში რო აქ ძალიან ბევრი ხალხი ცხოვრობდა და ითვლებოდა ერთ-ერთ თავშესაფარ ადგილად. აკაფარებდნენ თავს ომიანობის დროს და ეს იყო ტერიტორიასაც იმედიანად გრძნობდნენ თავს. შესაძლებელია მაგითოც გახდა ამდენი ტექნიკა და ამდენი ჯარი მობილიზება საჭირო, ადვილად აიყვანა და რაღაც არ მუხტარიყო, ან არ გაქცევიყო და რაღაც.
იმ ბოლო წერტილიდან სადამდეს ჩვენ მოვახციეთ შეღწევა თავად მოვლენათა ეპიცენტრი დაახლოებით 15 კილომეტრის მანძილზე იყოს ჩვენ ვიფიქრეთ რომ კიდევ უფრო ღრმად შევსულიყავით ამ ხეობაში მაგრამ როგორც უკვე გითხარით თავად რელიეფის სირთულიდან გამომდინარე და აგრეთვე ნუ გარკვეული რისკის ფაქტორებიდან გამომდინარე გადავიფიქრეთ და ამიტომ გამოვუნდით უკან. მადლობთ გიორგის იყო გიორგი მანჯავიძე ლოპოტას ხეობიდან მან ოპერატორ გიორგი უგრეხელიძესთან ერთად ის კადრები ის ადგილი გადაიღო სადაც ოფიციალური ცნობით რამდენიმე დღის წინ 5 ახალგაზრდის გატაცება მოხდა. ახლა კი ის ვიდეო-მასალა რომელიც კითხვებს ბადებს ვიდეო-მასალაში რომელიც მეცხრე არხმა 29 აგვისტოს ღამით გადაიღო ჩანს ადამიანი დასისხლიანებული სახით ისი მანქანაში ზის რომელიც ხეობას ტოვებდა ჩვენთვის უცნობია ვინ არის ადამიანი რა დაზიანება აქვს მას მიყენებული ან გადაიყვანეს თუ არა ის საავად მყოფოში იმედი გვაქვს რომ ამ კადრებთან დაკავშირებულ კითხვებს შესაბამისი სტრუქტურები პასუხს გასცემენ. და ახალი დეტალები 5 ახალგაზრდის გატაცების შესახებ ლაფანყურის მცხოვრებლები ყოფილი მძევლების მონაყოლზე დაყრდნობით იმ დიალოგზე ხვებიან რომელიც მათი თქმით გატაცებულ ახალგაზრდებსა და შეერაღებულ დაჯგუფებას შორის გაიმართა. მეზობლების თქმით დაჯგუფების წევრებმა ახალგაზრდებს თხოვეს საზღვრამდე გაყოლოდნენ შემდეგ ის სახლებში დაბრუნებულიყვნენ. ადგილობრივები ხვებიან რომ შეერაღებულმა პირებმა მათ თანასოფრელებს თანხა და ტანსაცმელიც მისცეს და გაუმასპინძლდნენ კიდეც. გატაცებულთა მეზობლების მონაყოლის მიხედვით დაჯგუფების ერთი წევრი ქართულად საუბრობდა. თავად ფილმ ძევლები კი ორდღიანი დაკითხვის შემდეგ დღეს სახლებში დაბრუნდნენ თუმცა არც ახალგაზრდები და არც მათი ოჯახები მედიასთან არ კონტაქტობენ. მერიდა ბები იმ დღესაც მე პირადად გითხრა სიმართლე არ მინახია ეს ბავშვები მაგრამ აი აქ მეზობლებმა თქვეს რომ რო ჩამოვიდნენ ძალიან კარგად ეპყრობოდნენ საჭმელსაც საჭმევდნენ ტანსაცმელიც მისცეს ერთიო ქართულად ლაპარაკობდაო სხვებიც კი ლაპარაკობდნენო მაგრამ კარგად გამართულად არაო ხო და ფულიც კი გვაჩუქეს რომ ჩვენაო ოღონდაცაო საზღვარს გადაგვიყვანეთო და თქვენ დაბრუნდით და ამ ფულით იქეიფეთო აი ესე თქვეს და მე მოისმინე დედიეგა ეს სოფელში ამან ყველა მაგას ალაპარაკობდა ესე თქვეს ვინ იყო ახალი რომელი ახალგაზრდაა ბატო რას ამბობდა როგორ გიქცეოდნენ არა წუდათ არ გიქცეოდნენო და წაგვიყვანესო და გამობიშეს არაფერი მას ისეთი არ უთქვია ან მე რატო უნდა მეკითხა მე რაში კი მაინტერესებდა მაგრამ ვინები იყვნენო რა თქვა ბატონ თვითონ არ იცოდა თვითონაც არ იცოდა არ ვიციო ანუ საზღვრამდე მომიყვავითო და მე ხო მე და თავისუფლები ხარ თუ გეკცეოდენ წინვალე თუ ვაჭამესო კარგაცო და არაფერი მეტია არაფრად ისე იმათ ჩვენი ინტერესი არც არ ჰქონდა რომ სპეციალურად არიყვნენ იმიტომ რომ ჩვენ დავეკატე მე თუ და რა სხვები ან თუ გაქვთ ინფორმაცია და პრეცისეთ რაც აქამდე ვიცოდით იმას 17 კაციანი ჯგუფი იყო აიყვანეს აქ სოფლიდან 3 კილომეტრში და წაიყვანეს ზევით მიყავდა უნდა გადაცულიყვნენ საზღვარზე. ეს 17 კაციანი ჯგუფი ვინ იყო? სადაურები იყვნენ რა სამბობენ? ნუ აიძახიან ჩეჩნები იყვნენ. ეს აიძახიან. ანუ გატაცების ვერსია არის რაც ფიქრობთ? ამათი გატაცება მაგათ უბრალოდ ამათ დაინახეს ალბათ ესენი რომ მიდიოდნენ ზევით და აგის გულის წაიყვანეს რომ არ გახმაურებულიყო რა ჯგუფია მეტი არაფერი მაგათი რაც ძევლა დაყანა და რაღაც მაგათი ან დახოცვა რაღაცა ეთ არ ამგონია მოქცევით ეპყრობოდნენ ძალიან კარგად ეპყრობოდნენ ძალიან კარგად მშობლები რო არ ეპყრობიან შვილებს ისე ეპყრობოდნენ ისინი მაგ ბიჭებს რა ეხლა თვითონ ამ ახალგაზრდების ოჯახის წევრები რატო არ გამოდიან ჟურნალისტებთან კონტაქტი ალბათ გავრცელებულები არიან ჟურნალისტებთან კონტაქტი არ იქონიოთ ვისგან? ამა ვისგან იქნები? რომ ერთ ბავშვი გამოუშვეს ამობე სოფელში. იმასაც ამბობენ რომ კარგად მოიქცნენ. იმასაც ამბობენ რომ ფული წაჩუქეს და მე არ მინახე ეგენი. აი ეს მე შემიძლია თქვა. ანუ გადაცებულები არ იყვნენ სოფელში ამას ამბობენ ხო კარგად ექცეოდნენ და კარგად ექცეოდნენო სოფელშიო. სოფლის ხალხი ამობს ამას და რა ვიცი აბა დაბრუნებასაც უპირებდნენ რომ უკან გამოუშვებდნენ და ეგ აღარ არის. რამდენ ადამიანს ყავდა გატაცებულიო თუ ეს არ ვიცი ეს კი არ გამიგია რამდენს აყავდა გატაცებული. რაც შეხება ფულის ჩუქებას
იმასაც ამბობენ რომ ფულისაც უკესურ დახვალთოთ ჩვენი სატრიჯულო დალიეთო ერთიო ქართულად კარგად ლაპარაკობდა სხვები ვერ ალაპარაკობდნენ ქართულად და ბოლო მონაცემების სპეცოპერაციის ადგილიდან ლოპოტას ხეობაში ოპერაციის ძირითადი ფაზა დასრულებული ამ განცხადებას შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე აკეთებს. შოთა ხიზანიშვილმა პრესკონფერენცია კახეთის სამხარეო პოლიციის შენობაში გამართა. ოფიციალური ცნობით შეარაღებული დაჯგუფების 11 წევრის ცხედრები უკვე ნაპოვნია. ხიზანიშვილის თქმით დაჯგუფების რამდენიმე წევრი ჩრდილოეთ ოსეთიდან არის. სად დაკრძალავენ ცხედრებს უცნობია მინისტრის მოადგილე დღეს მხოლოდ განცხადების გაკეთებით შემოიფარგლა. ჟურნალისტების კითხვებს კი აღარ უპასუხა. თქვა ისიც რომ ოპერაციის დრო ულა დასრულება ნისლის გამო ვერ მოხერხდა. მინდა გასწორებოთ ლოპოტის ხეობაში მიმდინარე სპეცოპერაციის ძირითადი ფაზის დასრულების შესახებ. გუშინ სამწუხაროდ ძლიერი ნისლის გამო ვერ მოხერხდა სპეცოპერაციის დასრულება. დაახლოებით შეერებული ჯგუფის 12 კაციანი ჯგუფის 11 წევრის გვამი არის გაკონი. მინდა მოგახსენოთ, რომ გარდაცვლილი ამ 11 ადამიანის დაგზავნა მოხდება მათი რელიგიური მწარში შესაბამისად. მათი ნაწილი არიან რუსეთის ფედერაციის მოქალაქეების ჩრდილოეთ კავკასიიდან. მინდა გითხრათ, რომ მოსახლეობის უსაფრთხოება არის უზრუნველყოფილი, მათ არანაირი საფრთხე არ ემუქრებათ. ასევე მინდა დავძინო, რომ სავარაუდოდ რამოდენიმე დაჭრილი შეერებული ჯგუფის წევრი შეიძლება იმალებოდეს კიდევ ხეობის სხვადასხვა ნაწილში და ამის გამო პოლიცია აგრძელებს ძებნის ღონისძიებას. მიმდინარე სპეცოპერაციას ეხმაურება პრემიერ-მინისტრიც. ჩვენ მოვახერხეთ საქართველოს მოქალაქეების დაცვა, აცხადებს ბანომერაბიშვილი და ოპერაციის მონაწილეებს მადლობას უხდის. მთავრობის ხელმძღვანელის განმარტებით ოპერაციის ძირითადი ნაწილი ამ დროისთვის უკვე დასრულებულია. ჩვენ მოვახერხეთ და უზრუნველყავით საქართველოს საზღვრების დაცვა, ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვა. მე მინდა მადლობა გადაუხადო შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროს ყველა იმ თანამშრომლებს, რომლებმაც მონაწილეობა მიიღო ამ ოპერაციაში. მე მინდა სამზიმარი გამოუცხადო ყველა გარდაცვლილი ოჯახს და მინდა ვთქვა, რომ მათი ოჯახების ზრუნველობა არის იყო და ყოველთვის იქნება ჩვენი მთავარი საზრუნავი. საქართველო არის სახელმწიფო, რომელიც უზრუნველყოფს საკუთარი მოქალაქეების უსაფრთხოებას, სტაბილურობას და საქართველო არასოდეს არ დაუბრუნდება იმ დროს, როცა ის ვერ ეხერხებდა თავისი მთავარი პრინციპების დაცვას, მოქალაქეებისა და საზოგადოებაში უსაფრთხოების წესრიგის დაცვას. საქართველოში ბრძოლა მოჯაჰედების კავკასიის იმირატის შეერაღებული ძალების წინააღმდეგ მიმდინარეობს. დაღესტან კომზე დაყრდნობით ამ ინფორმაციას რამდენიმე ქართული სააგენტო ავრცელებს. წაგიკითხავთ განცხადებას, რომელიც დაღესტან კომზეა დადებული. ჩვენი ინფორმაციით, ჩვენი მოძმე, მოჯაჰედები არავითარ ოპერაციას არ გეგმავდნენ საქართველოს ტერიტორიაზე, რომ მოენდომებინა დიოლა ჩაატარებდნენ. მოჯაჰედებს ყვედა არავინა უყვანია და ეს ტყუილი და ცილისწამებაა საქართველოს მხრიდან. ეს არის განცხადება, რომელიც დაღესტან კომზეა გამოქვეყნებული. თუმცა საინტერესოა, რომ კავკასიაზე რომელზეც დოკუმაროვის განცხადებები ქვეყნდება, მსგავსი ინფორმაცია არ იძებნება, იქ მხოლოდ შეტაკების შესახებ წერენ. სპეცოპერაციის დროს დაიღუპა შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროების სამი თანამშრომელი, მათ შორის არჩილ ჩოხელი, საქართველოს სამბის თანაკრების მთავარი მწვრთნელი. ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონის ხედარი მშობლიურ მცხეთის რაიონში ამ დრომდე არ გადაუსვენებიათ. ცოტა ხნის წინ მეცხრე არხის ჯგუფს დაღუპული სახლის გადაღება აუკრძალეს და ტერიტორიის დატოვება მოსთხოვეს. ეს მას შემდეგ, რაც ჩოხელის სახლთან ამ დრომდე დაუდგენელი ადამიანები გამოჩნდნენ. თორნიკე კვერენჩხილაძე გვერდთობა მცხეთის რაიონიდან პირდაპირ ეთერში. თორნიკე, ვინ და რა მოტივით მოგთხოვა დაღუპული სახლის მიმდებარე ტერიტორიის დატოვება? დიახთანთა, ჩვენ სოფელ გალავანში დილიდან მუშაობთ და მინდა აღვნიშნო, რომ ოჯახის წევრებს და არც ნათესავებს ჩვენთან ურთიერთობაში და გადაღებაში ხელი არ შეუშლიათ და არანაირი პრობლემა არ შექმნია მასალის გადაღებისას. თუმცა მოხდა ძალიან უცნაური ფაქტი, როგორც ადგილობრივებმა განგვიმარტეს, ადგილზე მოვიდა კუდის მაღალჩინოსანი ადგილობრივი ხელმძღვანელობიდან, კონსტიტუციური საფრთხოების დეპარტამენტის, და მას შემდეგ, რაც ჩვენ დავამთავრეთ გარდაცვლილის მამასთან საუბარი, მათ გვერდზე გაიყვანეს გარდაცვლილის მამა და მასთან
კონსულტაციების და რამდენიმე წუთიანი საუბრის შემდეგ ოჯახის წევრები და ახლობლები გამოვიდნენ და ჩვენ გვითხრეს, რომ ტერიტორია უნდა დაგვეტოვებინათ. თუმცა მიზეზი ჩვენთვის არ განუმარტავთ, მხოლოდ ის გვითხრეს, რომ ოჯახი არის გაღიზიანებული და თქვენ უნდა დატოვოთ ტერიტორია. როგორც ჩვენთან საუბარში, პირად საუბარში ადგილობრივები აღნიშნავენ, ეს არის ესენი არიან კუდის თანამშრომლები, ხოლო ჩვენ ტერიტორიის დატოვების მოთხოვნა ადგილ ნათესავებმა და ოჯახის წევრებმა დაგვიღენეს. ოქამდე ვიღებდი ჩაულებოთ, ეხლა რატომ უნდა დატოვოთ? ეგრეა. ერთ საათს გეხოცები. აქამდე მოვედით და ჩაულებოთ ვიღებდით. ცოტა ხნის მეცქი და მე გადაიღეთ ის ბარონი. მაინტერესებს ოჯახი. არაფერი არ გაი გითხარი გასაგებად რა. რატომ გითხარი გასაგებად? გითხარი მეთქი, მოვედ ეხლა. ოჯახის ვერ გავიგე. ხო არ კაგი აგიტავ, მიბძანდით. ანუ არ დავ შედაგ წავიდეთ? წადი. მიზეზი მითხარით რატომ? არაფრის გუ აი წადი. კონფრონტაციას და დავტოვეთ ტერიტორია, თუმცა მანამდე ჩვენ მოახერხეთ გარდაცვლის მამასთან გასაუბრება და ის როგორ ჩვენთან საუბარში აღნიშნავს გადმოსვენების პროცესი ელოდება და როგორც მან ჩვენთან საუბარში აღნიშნა ჯერ კვლავ არ არის გადმოსვენებული, სავარაუდოდ დაახლოებით 4-5 საათი დაჭირდება ამ გადმოსვენების პროცედურას. არაფერი არ ვიცი. აი შეგავიგე რომ ვეი პონეს თუ ეს როგორ არის დღეს? გვითხრეს რომ დღეს გადმოასვენებენ და 12 საათზე გვითხრეს რომ დაახლოებით 4-5 საათში ესე პროგრამა გააპატიოსნებენ, ალბათ და გააპატიოსნებენ ისე მოიყვანენ რომელს მომიყვანენ. არჩილ ჩოხელი ლაფანყურში მიმდინარე სპეცოპერაციისას გარდაიცვალა. მე მოკლედ გეტყვით, თუ რა მიღწევები ჰქონდა. იგი იყო ყოფილი სპორტსმენი და სამბისტა ნაკრების მთავარი მწვრთნელი. იგი იყო მსოფლიო ჩემპიონი, ორგზის მეორე და ექვსგზის მესამე პრიზიორი, მსოფლიო თასის მფლობელი და მეორე პრიზიორი, ევროპის ჩემპიონი, ექვსგზის მესამე პრიზიორი. ასევე მწვრთნელად მუშაობდა, როგორც გითხარით, სამბისტა ნაკრების მთავარი მწვრთნელი იყო და კიდევ ერთხელ ბოლოს აღნიშნა, რომ ის ამ დრომდე არ გადმოუსვენებიათ ოჯახში. მცხეთის რაიონიდან თორნიკე კორენჩხელაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მე შეგახსენებთ, რომ დაღუპული ჩოხელის სახლის მიმდებარე ტერიტორია ჩვენს გადამღებ ჯგუფს რამდენიმე წუთის წინ დაატოვებინეს. ჩოხელების ოჯახის წევრებს ახლაც არ აქვთ ინფორმაცია, სად ასვენია დაღუპული სხედარი. დღეს დილით მათთან მცხეთა მთიანეთის გუბერნატორის მოადგილე მივიდა, რომელმაც უთხრა, რომ სპეცოპერაციის ადგილიდან ჩოხელის გვამი ვერტმფრენით თელავში გადაასვენეს. დღის განმავლობაში კი ცხედარს უკვე სახლში მიასვენებენ. ტელეფონმა იცოდა, თვითონ შევატყობინეთ. ეს სიტუაცია ისე იყო, რომ ვერ გადმოდიოდა იქიდან ჯორისველიდან, ქუშინ გადმოსვენეს ველზე და სვერცხანი გადმოსვენეს ტელევანდებად მოსვენება იქით. ეს არის ახალი სამზე და სამტრედიაში უკვე გადაასვენეს სპეცოპერაციის შედეგად დაღუპული კიდევ ერთი სხედარი. თავდაცვის სამინისტროს სპეციალური ოპერაციების ძალების ექიმი კაპრალი ვლადიმერ ხვედელიძე წარმოშობით სამტრედიიდან იყო ის ერთ-ერთი ამ სამ დაღუპულ შორის, რომლებიც სპეცოპერაციას ემსხვერპლნ. კაპრალის დაღუპვის შესახებ ოჯახის წევრებს მხოლოდ ოფიციალურად გავრცელებული ინფორმაცია აქვთ, დამატებითი დეტალები კი მათთვისაც უცნობი რჩება. ისეთი სამბოზა და ამთავრდა და ჩამდიოდა და ასე კარგი შეხვედრა ჰქონდა და სტილოვიანი ბავშვი. არის რა თქვა ჩვენთან არ ვიცი. ბოლო მონაცემებით სპეცოპერაციის შედეგად დაჭრილი არის 5 ადამიანი ცოტა ხნის წინ. ისინი პრეზიდენტმა მოინახულა მიხეილ სააკაშვილი ხუდუშაურის სახელობის საავადმყოფოში იმყოფებოდა, სადაც ერთ-ერთი დაჭრილი იმყოფება ზურაბ ზურაბაშვილს, რომელსაც ფეხი აქვს დაზიანებული. ქვეყნის პირველმა პირმა მამაცობისთვის მადლობა გადაუხადა. ხუდუშაურის სახელობის საავადმყოფოში გვანცა პაპავაძე მუშაობს, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავრთოთ. გვანცა, უფრო კონკრეტულად, რაც განცხადება გააკეთა კლინიკაში სააკაშვილმა. დევნის ოპერაციის შედეგად დაჭრილი სამხედრო დღეს მიხეილ სააკაშვილმა ხუდუშაურის კლინიკაში ჯანდაცვის მინიც ზურაბ ჭიაბერაშვილთან ერთად მოინახულა. პრეზიდენტი მისი ჯანმრთელობის მდგომარეობით დაინტერესდა და პირადად გაესაუბრა მის მკურნალ ექიმსა და ოჯახის წევრებს. სააკაშვილმა დაჭრილ სამხედროს თავდადებისათვის მადლობაც გადაუხადა და განაცხადა, რომ სწორედ მისი სიცოცხლის გადარჩენას შეეწირა სამხედრო ექიმი ვლადიმერ ხვედელიძე. მისი განცხადები სწორედ ასეთ მამაც ადამიანებს ედგას დღეს საქართველო. და ჩუჩი ეთავა, სადაც ყველანი ძალიან ნერვიულობთ, იმიტომ რომ ეს იყო სადღაც ეს შენ დაიჭერდი სადღაც ღამის 2-ზე ასე და თილის 6-ის ნახევარზე მითხრეს სადღაც რომ ჩამოვიყარეთ. და სულ ეს ყოველ თუ ჩეთხერ გამაცადა სადა პასუხი ვერ მოგვლებდა, იყო ძალიან რთული ოპერაცია, იმიტომ რომ ყველაზე შორეულ წერტილში გადაისვა ხეობის მეორე მხარეს იქაფეთთან აღზე და
ეს იყო რამდენიმე საათიანი ოპერაცია ხელით ტარების ცეცხლის ქვეშ. და აქ იყო ძალიან ბევრი ადამიანი და ის ჯგუფები, რომელიც ამაზე მუშაობდნენ, იქიდან დამატებით ორი ადამიანი დაიჭრა და ექიმი ლადო ხვედელიძე ამას შეეწირა. და ადამიანი, ვინც მიდიოდა იმისათვის, რომ იყო იქ, რომ პაციენტი გადაერჩინა, პაციენტი გადარჩა, პაციენტის მაგივრად ის დაიღო. რაც შეეხება თავად დაშავებულს, ეს ადამიანი არის 2008 წლის ომის მონაწილე, 26 წლის ზურაბ ზურაბიშვილი. მას ყავს ორი შვილი და მეუღლე. დღეს მიხეილ სააკაშვილი გამოეხმაურა იმ ადამიანებს, ვინც მისი თქმით დევნის ოპერაციას დადგმულად აფასებენ. ამ დღეებში ის ტვინ მოღრეცილი ხალხის უნდა ალბათ შეიძლება პასუხისგზა დაჩავთ, მაგრამ იმ ხალხად, ვინც საკუთარი ღირსება არ გააჩნია და ამიტომ დარწმუნებულია, რომ სხვას არ აქვს ღირსება. და ყველაფერი გონია დადგმული, ჩაწყობილი, ყურით მოთრეული, ყველაფერი გონია, რომ ეს არაფერი არ არის, იმიტომ თვითონ კიდევ ერთხელ მომრობ არ გააჩნია ღირსება და ვერ წარმოუდგენიათ, რომ შეიძლება ადამიანს უყვარდეს სამშობლო, შეიძლება ადამიანი სამშობლოსთვის წირავდეს თავს და იყოს ნამდვილი გმირი. დღეს დილით ჯანდაცვის მინისტრმა ასევე კომენტარი გააკეთა დანჩენ დაშავებულების შესახებ. მისი განცხადებით, ხუთივე დაჭრილის ჯამთველობის მდგომარეობა ამჟამად არის სტაბილური და ისინი მკურნალობის კულს განაგრძობენ. მისივე განცხადებით, ყოველი შემთხვევისთვის პაციენტების მისაღებად სრულ მზადყოფნაში არის თელავის საავადმყოფო და სასწრაფო დახმარების სამსახური. ხუდუშაურის სახელობის საავადმყოფოდან გვანცა პაპავაძე საუბრობდა. გმადლობთ გვანცა. და ბოლო მონაცემები დაშავებულებზე: მთელი ღამის განმავლობაში კლინიკებში არც ერთი დაჭრილი არ მიუყვანიათ. სპეცოპერაციის შედეგად ერთი დაჭრილი ამ დრომდე ხუდუშაურის სახელობის საავადმყოფოში, ოთხი დაჭრილი კი სხვადასხვა კლინიკაში იმყოფება. ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ არც ერთი მათგანი სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ზურაბ ჭიაბერაშვილის განმარტებით, თელავში საავადმყოფოს მედპერსონალი და სასწრაფო დახმარების ბრიგადებია მობილიზებული, რათა საჭიროების შემთხვევაში დაშავებულთა დროული მკურნალობა და ჰოსპიტალიზირება მოხდეს. დაგვიფაროს, დაღუპული არც ერთი არ არის, არ დაგმატებია. აი ეს ხუთი დაჭრილი, რომელიც გუშინ იყო და რომლის შესახებაც მოგახსენეთ, რჩება კვლავ ექიმთა მეთვალყურეობის ქვეშ. თელავში მობილიზებულია როგორც საავადმყოფო, ისე სასწრაფო დახმარების მანქანები, რათა ღმერთმა დაგვიფაროს და საჭიროების შემთხვევაში მოხდეს მებრძოლის ევაკუაცია შესაბამის კლინიკაში. ქართული სახელმწიფო არ დაუშვებს, რომ მეზობლის ტერიტორიაზე არსებული ძალადობა და არასტაბილურობა გადმოედოს და საფრთხე შეუქმნას ჩვენს მოქალაქეებსა და ქვეყნის მშვიდობიან განვითარებას. ამ განცხადებით გამოეხმაურა მიმდინარე სპეცოპერაციას საქართველოს პრეზიდენტი. მიხეილ სააკაშვილის თქმით, შეერაღებულ ჯგუფთან მოლაპარაკებები მიმდინარეობდა. ქართულმა სამართალდამცავებმა მას დანებება შესთავაზეს, რაზეც პრეზიდენტის თქმით უარი მიიღეს. ქვეყნის პირველმა პირმა გაიხსენა 90-იანი წლები, მეზობელ ქვეყანაში არსებული არეულობა და მიმართა ჩრდილოკავკასიელ მეზობლებს, რომ პროვოკაციის იარაღად თავი არავის გამოაყენებინა. სააკაშვილმა ისაუბრა მსხვერპლზეც და თქვა, რომ ისინი, ვინც ქართველი სპეცრაზმელები მოკლა, პასუხს ბოლომდე აგებენ. უნდავის ის არასტაბილურობა 90-იან წლებში ჩვენ უკვე ქონდა შემთხვევა, როცა ჩვენ მეზობელში ქვეყანაში იყო დიდი არეულობა სწორედ ამ რეგიონებში და ჩვენმა მეზობელმა მოახდინა თავისი არეულობის ექსპორტი საქართველოს ტერიტორიაზე, შემოიყვანა თავისი შეერაღებული რაზმები აქეთ და ამას მოყვა ცნობილი მოვლენები ცხინვალში, აფხაზეთში, პანკისის ხეობაში. ჩვენ ქართული სახელმწიფო არ დაუშვებთ, რომ ჩვენ მეზობლის ტერიტორიაზე არსებული არეულობა, არასტაბილურობა, ძალადობა რაიმე ფორმით გადმოედოს და საფრთხე შეუქმნას საქართველოს მშვიდობიან მოქალაქეებს, ჩვენი ქვეყნის მშვიდობიან ფუნქციონირებას და ჩვენი ქვეყნის განვითარებას. მე მინდა მიმართო ასევე ჩვენ მეზობლებს ქედის მეორე მხრიდან, ჩვენ ჩრდილოკავკასიელ ძმებს. ჩვენ გახსნილი ვართ ყველანაირი კონტაქტებისთვის, ყველანაირი ურთიერთობისთვის მათთან, ჩვენ მეზობლებთან. ჩვენ გვაქვს უიზო მიმოსვლის რეჟიმი რუსეთის ფედერაციასთან და ჩვენ მივესალმებით რუსეთიდან ვიზიტორებს, ტურისტებს, მაგრამ ჩვენ არ დაუშვებთ საქართველოს ტერიტორიაზე მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ მიმართულ რაიმე სხვა ფორმით შეარაღებული ჯგუფების გადაადგილებას, შეარაღებული პირების თარეშს.
დარასხმება სპეცოპერაციის დეტალებზე უშიშროების საბჭოს მდივანი გიგა ბოკერიას განმარტებით ლოპოტას ხეობაში გატაცებული ახალგაზრდები ჯერ მესაზღვრეების პატრულმა, შემდეგ კი შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიცრებმა ჩაანაცვლეს. ბოკერია ამბობს, რომ ოპერაცია შეერაღებული დაჯგუფების წინააღმდეგ მას შემდეგ დაიწყო, რაც მათ ქართული სამართალდამცავების შეთავაზება არ მიიღეს და დანებებაზე უარი თქვეს. სპეცოპერაციის შესახებ განცხადება გიგა ბოკერიამ რუსთავი ორის ეთერით გუშინ საღამოს გააკეთა. თავდაპირველად მოტაცებული იქნენ ადგილობრივი მცხოვრები ახალგაზრდები, რომელიც იყვნენ. ამის შემდეგ მესაზღვრეთა პატრული, რომელსაც ინფორმაცია ჰქონდა მოტაცების შესახებ და რომელიც ადგილზე გადაადგილდებოდა, იქნა მძევლად აყვანილი ამ ახალგაზრდების ნაცვლად. მათ თვითონაც ვთქვათ შეუწყვეს ხელი, როცა მოახდინეს ლოკალიზება ამ ჯგუფის, რომ ახალგაზრდების ნაცვლად თავად ყოფილიყო მძევლად. ხოლო შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრომ თავკუტარი ოფიცრები გააგზავნა ამ ჯგუფთან მოსალაპარაკებლად, რომლებმაც დაიკავეს თვითონ მძევლის ადგილი მესაზღვრების ნაცვლად, ამ უკვე ამჯერად, და სადეს იმ მგზავნელის მიტანა, რაც უკვე იქნა ნახსენები არაერთხელ, რომ ერთადერთი რამ, რაც ხელისუფლებამ შესთავაზა ამ ჯგუფს, იყო ჩაბარება მშვიდობიანად და სამწუხაროდ ამ ოფიცრებმა მიიღეს უარი ამაზე და ბუნებრივი ისინი ვიყრნენ ამ მომენტისთვის მძევლები და შემდეგ გახორციელდა ამ ოპერაციამ ამ მძევლების გასათავისუფლებლად. არანაირი კავშირი ამ ვითარებას არჩენებთან არ გააჩნია, არ განიხილება საერთოდ არხსენებულა საერთოდ რაიმე საგანგებო მდგომარეობის მსგავსი გამოცხადება ქვეყნის მასშტაბით. ეს ინსტინქტი გასაგებია, რომ პოლიტიკოსები და ეგეწოდებული ექსპერტები ცდილობენ, რომ მნიშვნელოვანი მოვლენების დროს რაღაც თქვან, მაგრამ არსებობს მინიმალური სტანდარტი საღიაზრის, პატიოსნების და ყველაფერს თავიდანვე მოთმინების. ჯერ ხომ უნდა გაეგოთ რა ხდება, სანამ ასეთ ხმამაღალ აბსოლუტურად უსაფუძვლო ბრალდებებს ამოაყენებდნენ საკუთარი ქვეყნის ხელისუფლების და საბოლოო ჯამში საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ. იმიტომ რომ ეს ასე გამოდის ამ შემთხვევაში, ეს არის კიდევ ერთხელ ხასუსრო, სრული აბსურდი. საქართველოში არჩევნები ჩატარდება თავის დროზე, როცა არის გამოცხადებული, ეს იქნება თავისუფალი არჩევნები და ჩატარდება მშვიდობიან ვითარებაში. სპეცოპერაციაზე განცხადებას ავრცელებს ევროკავშირის მისია, ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია რუსეთ საქართველოს საზღვრის დაღესტნის მონაკვეთზე. სპეცოპერაციის შესახებ საქართველოს ხელისუფლების მიერ ინფორმირებული იყო, ნათქვამია განცხადებაში და წერია, რომ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია ყურადღებით აკვირდება მიმდინარე მოვლენებს. მისია აგრეთვე სპეცოპერაციისას დაღუპული ქართველი სამართალდამცავების გამო მათ ოჯახებს სამძიმარს უცხადებს. ლოპოტას ხეობაში მიმდინარე სპეცოპერაცია დასავლური პრესის ყურადღების ცენტრშიც არის. საქართველოს რუსეთის საზღვართან ძევლები გაათავისუფლა. ამ სათაურით სტატიას New York Times-ი აქვეყნებს. 2008 წლის ხანმოკლე ომის შემდეგ რუსეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობა კვლავ დაძაბულია და სამხედროების შეჭრა მისედაც გართულებულ ურთიერთობას გაუარესებით ემუქრება, წერს პუბლიკაციის ავტორი. New York Times-ის მიხედვით მოახლოებული საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნების ფონზე ქვეყნის ოფიციალური პირები ყურადღებით ეკიდებიან, თუ როგორ შეაფასებენ ამომრჩევლები ხელისუფლების მიერ ინციდენტის მოგვარებას. სპეცოპერაციას ასევე ეხმაურება ბლუმბერგიც. საქართველოს ძევლად დაყვანილი მშვიდობიანი მოქალაქეების გასათავისუფლებლად სპეცოპერაცია დაიწყო მას შემდეგ, რაც კახეთის რეგიონში სოფელ ლაფანყურთან საეჭვო შეიარაღებული დიდი ჯგუფი შენიშნეს, წერს ბლუმბერგი საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ ცნობაზე დაყრდნობით. Wall Street Journal-ის მიხედვით კი პოლიციის ოპერაცია დაიწყო მაშინ, როდესაც მებრძოლებმა დაღესტნის მხრიდან საქართველოს საზღვარი გადაკვეთეს და ხუთი მძევალი აიყვანეს. სტატიის ბოლოს გამოცემის ჟურნალისტი ხას უსვამს, რომ ისლამისტი მებრძოლები საქართველო-რუსეთის საზღვარს რუსეთ-ჩეჩნეთს შორის ორი ომის დროს თავს ხშირად აფარებდნენ. ეს არის ახალი სამზე, დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ცოტა ხნის წინ მიხელ სააკაშვილი ლოპოტას ხეობაში ვერტმფრენით ჩავიდა, ამის შემდეგ უკვე ის ესკორტით სოფელ ლაფარყურში ჩავიდა და ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა. გავრცელებული ინფორმაციით ამ შეხვედრას ასევე ესწრებოდა ის ხუთი ახალგაზრდაც, რომლებიც რამდენიმე დღის წინ ოფიციალური ცნობით შეარაღებულმა დაჯგუფებამ გაიტაცა. უფრო კონკრეტულად ამ შეხვედრის შესახებ ინფორმაციას ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია მოგვაწვდის, რომელიც ლაფარყურში იმყოფება. იმედა, თუ არის შენთვის ცნობილი, რაზე ესაუბრა მიხელ სააკაშვილი ადგილობრივ? პრეზიდენტ სააკაშვილის ვერტმფრენი დაახლოებით 1 საათი წინ დაჯდა ლოპოტას ხეობაში, მან რამდენიმე წუთი დაყო იქ და შემდეგ უკვე ადგილობრივი საჯარო სკოლის ტერიტორიაზე ადგილობრივებს შეხვდა, მათ შორის იყო ის ხუთი ახალგაზრდა, რომლებიც გატაცებულები იყვნენ. Yeah.
შევხვდით. გითხრა ჩვენი გასაჭირი რა უნდა და რა გჭირდა, როგორ ვიყავით, რა მდგომარეობა გავიარეთ ამ 4-5 დღის გამანძილზე, როგორ ცხოვრობდით, რა მდგომარეობა საერთოდ სოფელა ფაქტურში. Да, серавицева. Ано თქვენი აზები მოისმინა სხვა არაფერი? თვითონ რა? მოისმინა და თვითონ დაპირებებს მოგცა რომ აუცილებლად გზა გვაქვს, ძალიან გჭირდება გზა და აუცილებლად გეკეთება გზა. კონკრეტულად ამ მოვლენებთან დაკავშირებით. კი, აი ამ მოვლენებთან დაკავშირებით თქვა რომ გეშინიათ, ჩვენ თქვენ გვერდში მდგევართ და ვერ გაბედავს რომ აი თებსაკეთ ვინმე გადმოგდეს. ინფორმაცია არ მოგაწოდოთ ამ მდგომარეობა ახლა? სიმშვიდე არის უბრალოდ, არავითარი არაფერი არ იქნება, ნუ გეშინიათ. ის 500 ახალგაზრდა თუ იყო პრეზიდენტი? იქ არის, იქ იყვნენ, ნახა თვითონ პრეზიდენტი, გაისაუბრა და გაიცნო ეს ახალგაზრდები. არ მესმოდა ხმა. არაფერი გავი 10 სიტყვა თქვა გატრილა ძალიან. პრეზიდენტ სააკაშვილს ჟურნალისტებთან კომენტარი არ გაუკეთებია, ისე დატოვა ტერიტორია დაახლოებით 10 წუთის შემდეგ. გმადლობთ იმედა, ეს იყო იმედა დარსალია და პირდაპირ ჩართვა თელავის რაიონიდან. დღის 4:00-ზე ბიძინა ივანიშვილი სპეციალურ განცხადებას გავრცელებს. მანამდე კი ქართული ოცნების ლიდერი თავის გუნდთან ერთად დიპლომატიური კორპუსისა და საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების წარმომადგენლებს ხვდება. შეხვედრა ამ წუთებშიც მიმდინარეობს. წინასწარი ცნობით ამ შეხვედრაზე 10-გვერდიანი განცხადებაც გახდება ცნობილი, რომელიც კოალიცია მოამზადა. შეგახსენებთ, რომ დღევანდელი შეხვედრა ივანიშვილმა 3 დღის წინ თავადვე დაანონსა და თქვა, რომ ხელისუფლება არჩევნების გაყალბებისთვის ემზადება, თუმცა ქართულ ოცნებას აქვს მექანიზმები, რითაც გაყალბებას დაუპირისპირდებიან, განაცხადა რამდენიმე დღის წინ ივანიშვილმა. რუსთავში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ამომრჩევლებთან შეხვედრებს განაგზობს ზვია ძიძიგურმა. კოალიციის პროგრამა ამჯერად ბელიაშვილის ქუჩისა და ასევე მასირახის დასახლების მცხოვრებლებს გააცნო. ადგილობრივებს ძირითადად მიწის ნაკვეთების პრივატიზაციასთან და გაზიფიკაციასთან დაკავშირებული პრობლემები აწუხებთ. აგრეთვე პრობლემა არის გარეგანათებაც, რომლის დამონტაჟება მოსახლეობამ ადგილობრივ ხელისუფლებას რამდენჯერმე სთხოვა, თუმცა უშედეგოდ. მოსახლეობის განმარტებით მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურისა და უყურადღებობის გამო ამ ქუჩებზე კრიმინალური შემთხვევებიც გახშირდა. ყველაზე მეტად ეს პრივატიზაცია ამ ადგილების, სადაც ვცხოვრობთ, და გაზის გამოყვანა და ამ ხიდის გაკეთება ბოლო-ბოლო. გარეგანათების პრობლემა აქვს. გარეგანათება არ აქვს. ვეკუთვნით რუსთავს. არის ზედგენიძის ქუჩაზე და ბელიაშვილზე. ჩვენ ზედგენიძეს ვეკუთვნით. ვარ ჩიხში ვართ. ყველაზე საშიში ადგილი. ქურდობა. საქონელი დაკარგა მეზობელმა, მოპარეს ღამე. მეორე მეზობელს ზღურები, ჩვენც მოპარეს. აქ პრობლემაა ძალიან სერიოზული უგზოობის პრობლემა. სერიოზული გარეგანათების, რის გამოც აქ ქურდობები არის ძალიან გახშირებული საქონლის, იმ საშუალების წართმევასაც კი აქ ადგილი, რითიც ეს ადამიანები ცხოვრობენ. ირაკლი ალასანია როლანდ ახალაიას დებატებში იწვევს ზუგდიდში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი თანახმა დებატების ნებისმიერ ფორმას დათანხმდეს. საუბარია როგორც ცენტრალური არხების, ასევე ადგილობრივი ტელევიზიის ეთერზე. ალასანია სურს, რომ კონკურენტს ნაციონალური მოძრაობიდან ხელისუფლების შეუსრულებელ დაპირებებზე საუბროს. მე ვთავაზობ ჩემს ოპონენტს დამიჯდეს დებატებში, ეს იქნება ადგილობრივი თუ რომელიმე ნებისმიერი ტელევიზიით. მე მზად ვარ და ვთავაზობ მას დავჯდეთ დებატებში, რათა საზოგადოება მოგვისმინოს ორივე მხარეს. ვისაუბროთ, ვის რისი გაკეთება შეგვიძლია ჩვენი ქვეყნისთვის. მიუხედავად ყველაფრისა, მე პატივს ვცემ ჩემს ოპონენტებს და მინდა ახალი კულტურა დავამკვიდროთ ზუგდიდში. მთელ საქართველოში, როდესაც ოპონენტები ხალხს ვუხსნით, რისი გაკეთება გვინდა. ამიტომ მე შეთავაზება ვთხოვ, რომ მიიღოს ჩემმა ოპონენტმა, განაცხადა ალასანია. დებატების შესახებ განცხადება მაჟორიტარობის კანდიდატმა ზუგდიდში აფაქიძის ქუჩაზე ამომრჩევლებთან შეხვედრისას გააკეთა. დასაქმება მიუწვდომელი ჯანდაცვა და განათლება, ის იყო ძირითადი სასაუბრო თემები ამ შეხვედრისას. მე მინდა ჩემ ოპონენტს წინადადება მივცე, რო ძალიან კარგი იქნება თუ გამოიყენებს ამ შესაძლებლობას და ჩვენ დებატებზე დავჯდებით. ეს იქნება ადგილობრივი ტელევიზიით, ნებისმიერი ტელევიზიით. მე მზად ვარ და ვთავაზობ, რომ დავჯდეთ დებატებს და საზოგადოება მოგვისმინოს ორივე მხარეს და ვისაუბრებთ, ვის რისი გაკეთება შეგვიძლია ჩვენი ქვეყნისთვის. მე ვარ ის ადამიანი, რომელიც პატივს ვცემ მიუხედავად ყველაფრისა ჩემ ოპონენტებს, იმიტომ რომ უნდა ახალი კულტურა დავამკვიდროთ ზუგდიდშიც. საკუთარი რაიონის პრობლემები დღეს ჟურნალისტებს ვიქტორ დოლიძემ გააცნო. ჩუღურეთში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა საარჩევნო შეხვედრები შეაჯამა და მოსახლეობის პრობლემებზე ისაუბრა. დოლიძემ განსაკუთრებული აქცენტი გააკეთა არჩევნების შესაძლო გაყალბების თავიდან აცილების კონკრეტულ მექანიზმებზეც. ამიტომ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში
შევეხეთ ჩუღურეთში არსებულ პრობლემებს, ჩემი წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში მათთან შეხვედრებს, პრობლემატიკას, რომელიც შეეხება ჯანდაცვას, სოციალურ საკითხებს, პრობაციონერების და უკანონო პატიმრების თემას. ისევე როგორც ავარიული ჩუღურეთის რეაბილიტაციის აუცილებლობას, აცტოკნიკების პრობლემას. გამომდინარე ჩემი ყოველდღიური საკმაოდ ისეთი ბევრი შეხვედრებიდან, რომელიც მე მაქვს ჩუღურეთში, ბევრი პრობლემა არის, ანალიზ უკეთებ ამ პრობლემას, მათ ვაცნობთ საზოგადოებას. საარჩევნო შეხვედრებს განაგზობს ფოთში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ცეკა ბესელია ფოთის სპორტული საზოგადოების წარმომადგენლებს შეხვდა. ამ შეხვედრაზე სპორტის სფეროში არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. შეხვედრამდე ბესელიამ ქალაქში არსებული სპორტული დარბაზები პირადად მოინახულა და იქ არსებულ პირობებს გაეცნო. შეხვედრას ოლიმპიური ჩემპიონი და ახმეტის მაჟორიტარობის კანდიდატი ზურაბ ზვიადაურე, აგრეთვე ქართული ოცნების სხვადასხვა რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატები დაესწრნენ. პრობლემებს მოგვარებას ჩვენ დავიწყებთ 1 ოქტომბრის შემდეგ და ქართული ოცნებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან საყურადღებოა სპორტი, ამიტომაც არის სწორედ ჩვენს კოალიციაში სახელოვანი სპორტსმენები, რომლებიც მაჟორიტარებიც არიან. მე მინდა რომ ყველა თვითეულ ადამიანს, თვითეულ სპორტსმენს, ვინც ფოთელი არის, ფოთში ცხოვრობს, მოუწოდო თქო და მოუწოდო რომ მოვიდეს, გაერთიანდეს. ეს კალბატონი ეგას გვერდით. ჩვენ გვინდა უკეთესი მომავალი რო ქონდეს და რო შეიცვალოს ყველაფერი და უფრო უკეთესად რო იყოს ყველაფერი ჩვენთვის და მთელი საქართველოსათვის და ჩვენ მოვედით აქ რომ ხარი დაუჭიროთ ქართულ ოცნებას. მესიაში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი კი 4 სოფლის მოსახლეობას შეხვდა. პირველი შეხვედრა სოფელ ლუხში გაიმართა, სადაც ვიქტორ ჯაფარიძე ადგილობრივებს წინა საარჩევნო პროგრამას აცნობდა. გარდა ამისა მოისმინა მოსახლეობის პრობლემებიც და ამ პრობლემის გადაჭრის გზებზე ისაუბრა. ამის შემდეგ უკვე ჯაფარიძე იდლიანში, ვეცსა და ხაიში ჩავიდა. ამ სოფლებში მთავარი პრობლემა დაზიანებული გზები და უმუშევრობა. ვიქტორ ჯაფარიძის დაპირებით ქართული ოცნების მთავარი პრიორიტეტი სვანეთში ინფრასტრუქტურის მოწესრიგება და სამედიცინო პუნქტების მშენებლობა იქნება. ძალიან იოლად გასაგები იყო კანდიდატის მსჯელობა სოფლის მომავალზე. ილაპარაკა წიაღისეულის ათვისებაზე, რომელიც საშუალება, რომლის საშუალებაც არის აქ. ილაპარაკა ხეტყის გონიურულ გამოყენებაზე. არის მასიური უმუშევრობა. ანუ მოსახლეობა ჩამოკიდებული არის უწეობის პროგრამაზე და სიღარიბის პროგრამაზე. რომელ პროგრამებითაც ადგილობრივი გამგებლები და უშიშროების თანამშრომლები აშინებენ მოსახლეობას ამ უწეობის პროგრამის მოხსნით და ასევე სიღარიბის პროგრამის მოხსნით. ახალმა მემარჯვენებმა თბილისში მაჟორიტარობის კანდიდატები წარადგინეს. ვაკეში დავით გამყრალიძე, საბურთალოზე მამუკა კაციტაძე, დიდუბეში გიორგი ლორთქიფანიძე, გლდანში ავთანდელ სულაქველიძე, ნაძალადევში გიორგი ჩიბუხაშვილი, ჩუღურეთში გიორგი საბანაძე, ქრწანისა და ისანში ლევან ხურცილავა და რევაზ სოხაძე იყრიან კენჭს. უკვე ცნობილია, რომ პარტიას კანდიდატები არ ეყოლება მთაწმინდასა და სამგორში. დანარჩენი 8 რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები დღეს პირადად დავით გამყრალიძემ წარადგინა და თითოეულის დამსახურებებზე ისაუბრა. ჩვენს თანამებრძოლებს თბილისის აქტივს დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ვაკის ამორჩეულს პირდები ზუსტად იმას, რასაც პირდები მთელ საქართველოს, ოღონდ იმ განსხვავებით, რომ მე პასუხისგებელი ვიქნები ვაკის თითეული ამორჩეულის წინაშე ჩემი ყოველდღიური საქმიანობით, რომ დავიცვა მათი ინტერესები როგორც სახელმწიფოსთან ურთიერთობაში, ისე მათი სოციალური თუ ეკონომიკური პრობლემების მოგვარების თვალსაზრისით. რეგიონებში ბევრად უფრო რთულია ეს ბრძოლა, თბილისის შედარებით უფრო მობილიზებული ოპოზიციურად განწყობილი ქალაქია და ტრადიციულად так упро შეიძლება ასე ვთქვათ ბრძოლა და შედეგის დამაგრება. თბილისის 4 რაიონში მაჟორიტარობის კანდიდატები ასევე წარადგინა თავისუფალმა საქართველოსმა. საბურთალოზე ყოფილი სახალხო დამცველი ნანა დევდარიანი მოსინჯავს ზალებს. გლდანში მიმი გაბრიჩიძე, ნაძალადევში ჯაბა ჯიშკარიანი, ჩუღურეთში კი მანდატისთვის გიორგი კარტოზე აიბრძოლებს. პარტიის თავმჯდომარე აცხადებს, რომ 1 ოქტომბრის არჩევნებზე ხელისუფლების დამარცხების მთავარი წინაპირობა ოპოზიციის კოორდინირებული მოქმედება იქნება. კახა კუკავა კიდევ ერთხელ ადასტურებს მზადყოფნას, რომ ქართულ ოცნებასთან ერთად ყველა საარჩევნო ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატებზე შეთანხმდეს. მინდა მივმართო არა მარტო ნაძალადევებს, არამედ ყველას საქართველოს მოქალაქეებს, ვის პატივსაცემს თავის საკუთარ თავს და თავის ბრძოლას, ვისაც 7 ნოემბერია გადატანილი, 26 მაისი აქვს, 9 აპრილი აქვს, უამრავი დარბევა აქვს თავის თავზე გადატანილი და ვისაც მიაჩნია, რომ 2 თვის წინ არ დაწყებულა ჩვენი ბრძოლა, აი ეს ძველი გვარდია,
რომელიც იბრძოდა პრინციპებისთვის და არა სხვა რაღაცისათვის, ჩვენ ვფიქრობთ, რომ სწორედ ამ ძულმა გვარდიამ უნდა გადაიტანოს მთავარი გენერალური ბრძოლა. მე პირადად შემიძლია გითხრათ, რომ იანვრის თვიდან არ გამომიტოვებია შემთხვევა და დათვლაცნელია, რამდენჯერ მიმართემ ქართულ ოცნებას და მის ლიდერს, რომ ერთადერთი გზა, ეფექტური გზა ამ ავტორიტარული რეჟიმის დამარცხებისთვის არის ერთიანობა ოპოზიციას. სამწუხაროდ ეს გაზიარებული არ იქნა. ჩვენ ხმებს არ გაუყოფთ არავის, არავითარ შემთხვევაში პირიქით, ჩვენ ვიბრძოლებთ, რომ დამარცხდეს სააკარიაშვილის რეჟიმი. უკვე ცნობილია, როდის ჩამოვა ამერიკის ახალი ელჩი საქართველოში. რიჩარდ ნორლანდი დიპლომატიური მისიის შესრულება სექტემბრის პირველი კვირიდან დაიწყებს. სწორედ ამ დროს ელოდებიან დიპლომატს თბილისში. ინფორმაციას ამერიკის საელჩოში ადასტურებენ, თუმცა ელჩის ჩამოსვლის ზუსტ დღეს ჯერ ვერ ასახელებენ. ელჩის ჩამოსვლამდე რამდენიმე დღით ადრე ამერიკის საელჩოში დღეიდან სავიზო განაცხადების ახალი ფორმები ამოქმედა. ეს იქნება გამარტივებული პროცედურა, რომელიც მომსახურების ფასს ერთ მოსაკრებელში გაერთიანებს. ანუ მხოლოდ ერთი მოსაკრებლის გადახდით ვიზის მიღების მსურველი საკონსულოს მიერ შერჩეულ ბანკში იხდის ვიზის საფასურს. სავიზო გასაუბრებას ნიშნავს ტელეფონით, კოლ-ცენტრიდან ელექტრონულად ვებგვერდის მეშვეობით. ასევე იღებს ინფორმაციას სხვადასხვა კითხვაზე. ვიზის მოსაკრებლის არასწორად გადახდის შემთხვევაში ანაზღაურებს, თანხა აღარ ანაზღაურდება. განცხადებას კი ხელახლა მოუწევს ვიზის მოსაკრებლის გადახდა. გენდერული თანასწორობა პოლიტიკურ პროცესებში. ამ თემაზე ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში დისკუსია მიმდინარეობს. შეხვედრას გენდერულ თემატიკაზე მომუშავე არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციები, ასევე ხელისუფლების პოლიტიკური პარტიების რეგიონში მცხოვრები ეთნიკური უმცირესობებისა და მედიის წარმომადგენლები ესწრებიან. ისინი გენდერული თანასწორობის კუთხით არსებულ პრობლემებზე, ასევე გარკვეულ სტერეოტიპებზე, გენდერული თანასწორობის საერთაშორისო და ადგილობრივ დოკუმენტებსა და ინსტიტუციონალურ მექანიზმებზე მსჯელობენ. რატომ ხდება ისე, რომ ის ამომრჩევლები, რომლებიც უფრო მეტ პროცენტს წარმოადგენენ საქართველოში, ანუ ქალი ამომრჩეველი 52%-ია დღეს საქართველოში, რატო არის ასე ნაკლებად წარმოდგენილი არა მარტო საკანონმდებლო ორგანოებში, რატო არის ნაკლებად წარმოდგენილი ხელისუფლებაში, რატომ არის ნაკლებად წარმოდგენილი გამგეობებში, საკრებულოებში? წყალდიდობა ლანჩხუთში ძლიერი წვიმის შემდეგ სოფელ ჭყონოგორაში რამდენიმე მოსახლის ეზოები და სახლების პირველი სართულები დაიტბორა. დაიხოცა შინაური ფრინველი. ადგილობრივები ამბობენ, რომ პრობლემას მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა იწვევს. ანუ სანიაღვრე არხები არ იწმინდება, რის გამოც ყოველი წვიმის შემდეგ ანალოგიური პრობლემები იქმნება. ჭყონოგორას მოსახლეობამ ადგილობრივ ხელისუფლებას დახმარების თხოვნით არაერთხელ მიმართა, თუმცა სოფელში ამბობენ, რომ საკითხი დღემდე მოუგვარებელი რჩება. რაც ეს გზა გაკეთდა, ტრასა გავიდა, დაახლოებით 8 წელიწადი ასე დღეში ვარ. ყოველ წელს პირდებიან, რომ გადაწყდება ეს პრობლემა, მაგრამ არაფერი ჯერ არ გაკეთებს. ოდეშა მოდის აგე ნახევრამდე წავა იმე დღეში. კაცად მუქცევია ყურადღება. უყურადღებობაზე ჩივის საგერის რაიონის სოფელ ოყურეში მცხოვრები მრავალშვილიანი დედაც ადგილობრივი მკვიდრი უმძიმეს პირობებში ცხოვრობს. ირინა კოპალიანმა გამგეობას დახმარება რამდენჯერმე სთხოვა, თუმცა უშედეგოდ. კონკრეტულად რა პრობლემები აწუხებს მრავალშვილიან დედას, ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი საგერიდან. ოყურეში მცხოვრები კოპალიანების მრავალშვილიანი ოჯახის ერთადერთი შემოსავალია 150-ლარიანი სოციალური დახმარება. სოციალურად დაუცველი ოჯახი ავარიულ სახლში ცხოვრობს. ირინა კოპალიანს მაღაზიაში პურისვალი უკვე 500 ლარით დაუგროვდა. ირინას მომდგები, ფიქრობარ ბავშვებს რა ვაჭამო და აფერ გავიტანო თავი. რა ვქნა, ისეთ მდგომარეობაში ვარ, ხანდახან სახასა გავიქცევი და ავტოებს ყველაფერს მდგომარე. რა ვქნა, ოთახშვის რა უკო. წვალობ ხასაც, წვალობ ხასაც. არავინ არაა ჩემი დამხმარე. მიუხედავად იმისა, რომ ჯანმრთელობა აუწყობს ხელს, არანორმალურად შრომობს. მისი საშრომო პირობები რა არის? ტყეში თუ რაღაცას მოჭრის, შეშას, აღა რა ეს? სხვა შემოსავალი ეკონომიური არაფერი არ არის. ბავშვებია და კიდეც 4 ბავშვი ხოს და პატარები არიან. ერთი ამთავრებს სკოლას, დაამთავრა წელს, საწავიდეს. პროფესიულ სასწავლებელში მიდის, ხო? გადაწყვიტა იქ წავიდეს. აი როგორ არჩინოს ამ სოფლიდან ქალაქში ბავშვი? ოთხი შვილის დედამ სოფლის რწმუნებულს დახმარება რამდენჯერმე სთხოვა, თუმცა უშედეგოდ. ოჯახმა სოფლის გამგეობისგან 100-ლარიანი დახმარება მხოლოდ ერთხელ მიიღო. განცხადება შევიტანე ოთხჯერ, არავინ პასუხი არ მომცა. სადაც კიდევ იქ წადიო, სადაც კიდევ იქ დარეკეთო. ნუ რა თქვენ არ შეგვიძლია მეკივდა რა ვქნათო?
ჩვენ გამოგებს რო ვთხარი ასე მეცხრე რა ვიცი მე არაფერი არ შემიძლია მე. ოყურაში სრწმუნებულის მამუკა მამარდაშვილის თქმით კოპალიანების პრობლემა მალე მოგვარდება. დაღენებულია მაქსაკისკი და შეზნების დაგვარად ალბათ მოგვარდება. დაღენებული არის ალბათ. ცაგერის მუნიციპალიტეტში კოპალიანების მსგავსად მძიმე პირობებში არაერთი ოჯახი ცხოვრობს. და ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ კოალიცია ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისს, სადაც მაია ფანჯეკიძე საგანგებო განცხადებას აკეთებს. მის გადასარჩენად სააკაშვილის რეჟიმმა ბოლო წლების განმავლობაში უამრავი ზიანი მიაყენა ჩემს სამშობლოს. გაუგონარი ძალადობა განახორციელა ბიზნესზე და თითქმის სრულად დაიქვემდებარა იგი. ნორმა და აქცია დემონსტრაციების დარბევა, ადამიანის უფლებების შელახვა, უკიდურესად გამარტივდა ადამიანის საპატიმრო ადგილებში გამომწყდევა და საპროცესო გარიგებით გამოშვება. ხალხი გაღატაკებული, დაშინებული და შეურაცხყოფილია. შეზღუდულია თავისუფალი სიტყვა. პროპაგანდის იარაღად აქცეული ხელისუფლების მიერ კონტროლირებული მედია. სიცრუის ქსელში ჩართულმა ფსევდოოპოზიციურმა პოლიტიკოსებმა, პარტიებმა და საინფორმაციო საშუალებებმა ისეთი გარემო შექმნეს, რომ ხალხს უნდობლობა გაუჩინეს პოლიტიკისა და არჩევნების მიმართ. აუცილებელი ცვლილებების, სამართლიანობის აღდგენისა და ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისათვის გადავწყვიტე პოლიტიკაში მოსვლა. 2012-13 წლის ოქტომბრიდან დღემდე მე მოვახერხე აქამდე დაქსაქსული და დასუსტებული ჯანსაღი ოპოზიციური ძალების გაერთიანება და ჩვენი კოალიციის პოლიტიკურ დღის წესრიგად შემდეგი პრიორიტეტები გამოვაცხადე. კონსტიტუციის პატივისცემა, ელიტური კორუფციის აღმოფხვრა, დამოუკიდებელი სასამართლოს დამკვიდრება, მედიის თავისუფლება, ადამიანის უფლებების დაცვა, სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება, აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის რეინტეგრაციის პერსპექტივის გაჩენა, საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესება, რუსეთთან ურთიერთობის დალაგება, ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია, ამერიკის შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავება. ეს არის ჩემი სამოქმედო გეგმა და პროგრამა, რომლის რეალურობა ხალხმა ირწმუნა ჩემდამი მაღალი ნდობისა და ჩემი ავტორიტეტის გამო. მაგრამ ხალხთან ერთად სააკაშვილის მაშინვე მიხვდა, რომ ჩემი გამოჩენით მისი გეგმები თავდაყირა დადგა. ხელისუფლებაში უვადოდ დარჩენისთვის მოსუფთავებულ გზაზე გადაულახავი დაბრკოლება შეექმნა. ამიტომ სააკაშვილმა ჩემი პოლიტიკაში მოსვლის პირველი დღიდან სრულად აშკარად დაიწყო ერთის მხრივ ჩემი, როგორც პოლიტიკური ოპონენტისა და მოქალაქის უპრეცედენტო დევნა და მეორის მხრივ საზოგადოებაში სიძულვილისა და დაპირისპირების დამკვიდრება. მან და მისმა რეჟიმმა პოლიტიკური განაცხადის გაკეთებიდან მეოთხე დღეს ჩამომართვა მოქალაქეობა და შეეცადა პოლიტიკური პროცესიდან ჩემს განდევნას. ორი კვირის თავზე დაიწყო შეტევა ჩემს კერძო საკუთრებაზე და გაიტაცა კომერციული ბანკის საინკასაციო მანქანა. იძალა და კონსტიტუციაზე. დააპატიმრა და უმუშევრა დატოვა ჩვენი მომხრეები. სპეციალურად ქართული ოცნების და პირადად ჩემთვის პოლიტიკური საქმიანობის შეზღუდვის მიზნით შეიმუშავა საკანონმდებლო პაკეტი და შექმნა პოლიტიკური რეპრესიების ახალი ორგანო, პოლიტიკური პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახური. საცხოვრებელი სახლები გაუყიდა ჩვენს წევრსა და აქტივისტს. მოსახლეობის ინფორმაციულ ვაკუუმში დასატოვებლად დააყადაღა ასობით ათასი სატელიტური თეფში. მათი გამავრცელებელი კომპანიები მილიონობით ლარით დააჯარიმა. საერთაშორისო ზეწოლის შედეგად მიღებული მასთქერიც კი, რომელსაც მხოლოდ 25%-იანი დაფარვის ზონა აქვს და სატელიტური თეფშების ალტერნატივად ვერ განიხილება, შემოიღო მხოლოდ არჩევნების დღემდე. რათა არჩევნების შედეგების შეჯამებისას მოსახლეობა კვლავ ინფორმაციულ ვაკუუმში ამყოფოს. საკანონმდებლო და ადმინისტრაციული მანიპულაციებით 190 მილიონი ლარი წაართვა და გაკოტრებამდე მიიყვანა ბანკი ქართულ. აუქციონზე გაყიდა კოალიციის კონტრაქტორი კომპანიები. პირადად მე 120 მილიონ ლარზე მეტით დამაჯარიმა. კოალიციაში შემავალი პოლიტიკური პარტიები ასევე მილიონობით ლარი დააჯარიმა. ანგარიშებზე ინკასო დაუწესა და ფაქტობრივად მოუსპო პოლიტიკური აქტივობის საშუალება. საარჩევნო ბლოკს ბიძინა ივანიშვილი ქართულ ოცნებას შემოსავლებსა და ხარჯებში უკანონოდ ჩაუთვალა ათობით მილიონი ლარი
და ამით ნიადაგი მოამზადა არჩევნების შემდეგ ბლოკის დისკვალიფიკაციისა და პარლამენტში არ შეშვებისთვის. არჩევნები დანიშნა ორშაბათ დღეს, რითაც უცხოეთში მყოფ საქართველოს მოქალაქეებს მნიშვნელოვნად გაურთულა მათთვის სამუშაო დღეს არჩევნებში მონაწილეობა. როგორც მოსალოდნელი იყო, სააკაშვილის სრულ მორჩილებაში მყოფი სასამართლო ხელისუფლების ნოტარიული დამმოწმებლის როლში მოგვევლინა. ყოველივე ამან ისეთი საარჩევნო გარემო შექმნა ქვეყანაში და იმდენად შეაფერხა კოალიციის საარჩევნო კამპანია, რომ უკვე შეუძლებელია სამართლიან და თავისუფალ არჩევნებზე ლაპარაკი. გამომდინარე ზემოთქმულიდან და ჩემი პასუხისმგებლობიდან ქართველი ხალხის წინაშე ვალდებული ვარ განვაცხადო, რომ თუ დღეიდან არჩევნებამდე ხელისუფლების ქმედებებში მნიშვნელოვანი ცვლილებები არ მოხდება, საქართველოში ვერ შედგება თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. ჩვენი მიზანი გაყალბებულ არჩევნებთან ბრძოლა კი არა, არჩევნებში გამარჯვებაა. ამიტომ, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში ჩვენს წინააღმდეგ გატარებული რეპრესიების შედეგების მთლიანად აღმოფხვრა წარმოუდგენელია, ჩვენ მაინც მზად ვართ დღესვე მოვაწეროთ ხელი არჩევნების შედეგების აღიარების ვალდებულებას მხოლოდ იმ პირობით, რომ დღეიდან არჩევნებამდე საარჩევნო გარემო პრინციპულად შეიცვლება და დაკმაყოფილდება შემდეგი მოთხოვნები. დაუყოვნებლივ შეჩერდეს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ინიცირებით გამოტანილი ყველა ჯარიმის, ყადაღისა თუ სანქციის აღსრულება, ისე, როგორც ეს მოხდა პარტიებისთვის დაკისრებული ჯარიმის ნაწილში უწყებათაშორისი კომისიის რეკომენდაციით. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ კოალიცია ქართული ოცნების შემოსავლებიდან და ხარჯებიდან ამოირიცხოს ის თანხები, რომელთა კავშირი კოალიციაში შემავალ პოლიტიკურ პარტიებთან არაფრით არ არის დადასტურებული, გარდა კონტროლის პალატის ვარაუდებისა და მხოლოდ ვარაუდების საფუძველზე გამოტანილი სასამართლო გადაწყვეტილებებისა. შეიქმნა ყველა პირობა იმისთვის, რომ ემიგრაციაში მყოფმა საქართველოს მოქალაქეებმა, ეს არის ამომრჩევლის თითქმის 25%, მოახერხონ არჩევნებში მონაწილეობა, თუნდაც ამისათვის საჭირო გახდეს ხმის მიცემის დღის შეცვლა. დაუყოვნებლივ მოიხსნას ყველა დაბრკოლება კერძო კომპანიების მიერ მოსახლეობაში სატელიტური თეფშების გასავრცელებლად და სახელმწიფომ ხელი შეუწყოს ამომრჩევლის ინფორმირებულობის გაზრდის მიზნით დაგეგმილ სხვა პროექტებს, მაგალითად ქართველი ემიგრანტების ინიციატივას. უწყებათაშორისი კომისიის შემადგენლობაში შევიდეს კოალიციის წარმომადგენელი. კომისიამ იმუშაოს ყოველდღიურ გამჭვირვალე რეჟიმში და სხვა საკითხებთან ერთად დაუყოვნებლივ განიხილოს პოლიტიკური ნიშნით მოქალაქეების დევნის, მათ შორის დაპატიმრებების, სამსახურიდან განთავისუფლების, შანტაჟის დღემდე მომხდარი ყველა ფაქტი. სამოქალაქო სექტორის მიერ შემოთავაზებული და კოალიციის მიერ გაზიარებული ქცევის კოდექსის დაცვის მონიტორინგისთვის შეიქმნას ქმედითი მექანიზმი საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლების მონაწილეობით. ერთადერთი ქმედითი მექანიზმი, რომელსაც სააკაშვილის რეჟიმი ჯერ კიდევ ანგარიშს უწევს, ეს არის საერთაშორისო დემოკრატიული თანამეგობრობის პოზიცია. მაგალითად, უკანასკნელ ხანს ევროსაბჭოსა და ეუთოს წარმომადგენლების მწვავე კრიტიკის შემდეგ ხელისუფლებამ ზოგიერთ საკითხში უკან დაიხია. მოხსნა ინკასო პარტიების ანგარიშებიდან, კოალიციის ცენტრალური ოფისიდან გაიყვანა უკანონო ჩემოჭრილი პირები, გადაავადა ზოგიერთი ჯარიმის აღსრულება. არც ერთი ჩვენი მოთხოვნა არ საჭიროებს კონსტიტუციის შეცვლას. არც ერთის შესრულებას არ სჭირდება დიდი დრო. ყველაფრის მიღწევა შეიძლება, თუ იქნება თქვენი ნება. მიუთითოთ სააკაშვილს და მკაცრად მოსთხოვოთ შეწყვიტოს საკუთარ ხალხზე ძალადობა და საერთაშორისო გარემო ოდნავ მაინც მიუახლოს საერთაშორისო სტანდარტებს. ჩვენ და თქვენ ერთი და იგივე არჩევანი გვაქვს გასაკეთებელი. ან დღესვე ერთად ვიღებთ გადამჭრელ ზომებს და უზრუნველყოფთ არჩევნების სამართლიანობასა და თავისუფლებას, ან ერთი თვის შემდეგ მაინც ერთად მოგვიწევს გაყალბებული არჩევნების შედეგებთან გამკლავება და ქვეყნის პოლიტიკური კრიზისიდან გამოყვანა. მე გაგაცანით ბიძინა ივანიშვილის მიმართვა საერთაშორისო თანამეგობრების მიმართ. დიდი მადლობა.
ეს იყო პირდაპირი ჩართვა კოალიცია ქართული ოცნების ცენტრალური ოფისიდან. მაია ფანჯიკიძემ ჟურნალისტებთან წაიკითხა ბიძინა ივანიშვილის განცხადება და ჩამოთვალა ის რამდენიმე პუნქტი და პირობა, რომელთა შესრულების შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილი მზად არის არჩევნების აღიარების ვალდებულებას ხელი მოაწეროს. მე რამდენიმე პირობა შემოგეკითხეთ, მათ შორის მაგალითად არის სახელმწიფო აუდიტის ინიციატივით გამოტანილი ჯარიმების აღსრულების სასწრაფო შეჩერება. გარდა ამისა, ერთ-ერთი პირობა არის, რომ შეიქმნას ყველა პირობა, რათა ამ შემთხვევაში უწყება ჩორისი კომისიის მუშაობა გახდეს უფრო ობიექტური და გამჭვირვალე. გარდა ამისა, განიხილონ პოლიტიკური ნიშნით ადამიანების დევნის კონკრეტული ფაქტები. ასევე ერთ-ერთი პირობა არის ის, რომ ამ უწყება ჩორის კომისიაში აუცილებლად შევიდეს კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელიც. გარდა ამისა, როგორც მაია ფანჯიკიძემ განაცხადა, ამ ვალდებულებების და ამ პირობების დასრულების შესრულების შემთხვევაში მაშინ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი მზად არის, რომ არჩევნების აღიარების ვალდებულებას ხელი მოაწეროს, თუმცა მხოლოდ იმ პირობით, თუ ყველა ეს პუნქტი იქნება შესრულებული და დაცული. და ჩვენ ისევ დაუბრუნდებით ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისს, სადაც მაია ფანჯიკიძის მიერ განცხადების წაკითხვის შემდეგ ამჯერად უკვე განცხადება ჟურნალისტებისთვის თავად ბიძინა ივანიშვილი აკეთებს ჩვენ კოალიციის ცენტრალურ ოფის პირდაპირ ეთერშეფთავთ. მეორე, აქ ძალიან საინტერესო არის ნახსენები. ისმის ვერუნდები. ნახსენები თარიღის შეცვლა. ხო, აი მაინტერესებს თქვენი აზრით, რატომ უნდა შეიცვალოს თარიღი და როდის? რატომ უნდა შეიცვალოს ვიწერია მან განცხადებაში, მაგრამ განგიმარდოთ კი. რატომ დღეს და რატომ ეხლა? ის რომ ეუთოს დამკვირვებლები ჩამოვიდნენ, თავარი მიზეზი ეს გახლავთ. ერთი თვე გადარჩა არჩევნებამდე, უფრო გვიან უკვე მოუხერხებელი იქნებოდა რამდენადაც დრო დარჩებოდა ძალიან ცოტა, უნდა მოასწროთ ჩვენ ამ ხარვეზების გამოსერვა ხელისუფლებამ, რეაგირება მოასწროს, პირველ რიგში რეაგირება უნდა მოახერხოს საერთაშორისო თანამეგობრობამ. ერთ თვეზე გვიან ეს ცოტა დრო დაგვრჩებოდა, ეუთოს დამკვირვებლები ჩამოვიდნენ და ამას ჰქონდა დიდი მნიშვნელობა და ამასთან ერთად ის კრიტიკული მასა გადააჭარბეს ჩვენებმა, მაგრამ იმუშავეს ჩვენებმა, თუ თქვენებ მარეთ ჩვენებმა, ჩვენები დავარქვათ ამას, მაგრამ იმუშავეს დრო ხომ უნდოდათ ამათას და ველოდებოდით. ჩემს ადვოკატებს უყურდათ პრინციპში, როდესაც გემილით ხდებოდი მაგათ ახალციულელებს. ხო, კარგია სახე აჩვენონ, კარგია კიდევ სახე აჩვენონ და ხალხსაც უყურდა, ნუ ეს კაცი რა წნარათაა. მე იმიტომ მოვედი პოლიტიკაში, რომ აი ამათი აღარ ახსნილი ქმედება და უკანონობები მაქსიმალურად ვაჩვენო მთელ მსოფლიოს და ჩემს მაგალითს ეს ძალიან კარგად აჩვენეს. დაგროვდა იმდენი და იმაზე მეტი, რაც საკმარისია იმისთვის, რომ ეს არჩევნები არ შეიძლება ჩაითვალოს არც ერთ შემთხვევაში, არც დემოკრატიულად და არც სამართლიანად. აი ეს გავაცანით დღეს ელჩებს და დამგვირებლებს და აი ამიტომ დღეს დრო ამ დროში მოახერხეს ამათ და დააგროვეს იმაზე მეტი, რაც საჭირო იყო. ეუთოს დამგვირებლებს ველოდებოდით ჩამოვიდნენ. თქვენ პირველი განცხადებები უკვე იცით, როდესაც პრეზიდენტი იყო, ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის და ესე შემდგომ. დღეს დამგვირებლებს დაესწრნენ და ეს პროცესი დაიწყო და გაგრძელდება და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ერთდროულად თანამშრომლობით ერთ პოზიციას გამოვიმუშავებთ ჩვენ და საერთაშორისო თანამეგობრობა. ერთი პოზიცია გვექნება, თუ ხელისუფლება არ გააკეთებს რეაგირებას და მე მგონი რომ გააკეთებს, ყველა შემთხვევაში გვექნება ჩვენ ერთი პოზიცია. ერთი პოზიცია უნდა ჩამოვაყალიბოთ იმაში, რომ უამრავი სამართალდარღვევა განხორციელდა და მარტივი დასამტკიცებელია ეს, ამათ ისეთი მარტივი სისულელეები აკეთეს, რომ არაფერს არ უყურებდნენ და კანონი საერთოდ დაავიწყდათ და კანონი სახელს აღარ ამბობდა უკვე მოსამართლე და ფორმას და აღარც ნომერს და არაფერს, ეს ხომ ყველა მიცის. ჭორობის დონეზე გამოკონდა მოსამართლეს და კარგად ჩვენ წელიც თუნახეთ, კარგი ტერმინი მოიფიქრეთ, რომ ნოტარიული კანტორა დავარქვით მას. საკონტროლის პალატა მიიღებდა ვარაუდზე დახრნობით რაღაც გადაწყვეტილებას და როგორც ნოტარიუსი ისე მოწმენდა ჩვენი მოსამართლე. და აი მოვიდით აქ დღეს. აი ახლა დაველოდებით და ნახავთ როგორ გაგრძელდება და როგორ იქნება. თარიღსაც შეეხება. ჩვენ ფართო ვარიანტი არა გვაქვს და ხვალაბა თქვენს მოგაცდით. 20 გვერდზე მეტი გამოდის და თარგმანი და ჩასწორებები იყო ძალიან ბევრი და ვერ მოვასწარით. აქცენტების სწორი გაკეთება და ჩამოყალიბება გვინდოდა. ეხლაც მუშაობთ და მეც მათთან ერთად მუშაობდი. ამ ტექსტს ჩავამთავრებ და იქნახავთ, რომ კარგად არის დასაბუთებული, რომ პირველი დღე და ორშაბათი, პირველი ოქტომბრიდან ოქტომბრის ბოლომდე, 30 ოქტომბრამდე ქონდა ხელისუფლებას უფლება დაენიშნა არჩევნები კონსტიტუციით. დანიშნა პირველი დღე და ორშაბათი. პირველი დღე გასაგებია, რატომ დანიშნა? თვითონაც კარგად იციან, რომ მათი რენტიგი ნულს უახლოვდება ნელ-ნელა და რაც უფრო იქეთ ხალხი უფრო იღვიძებს და უარესდება მათ სიტუაცია და ამიტომ ჩქარობდნენ. ორშაბათი დღეს ჰქონდა ერთადერთი მიზეზი, რომ 25%-მდე ჩვენი მოქალაქეები ასეთი რაოდენობის არაზუსტ არ ყოფილა საზღვარგარეთ, გარეთ არიან გასული და კარგად წარმოგიდგენია თქვენ ორშაბათ დღეს
აბსოლუტური უმრავლესობა იქ დაგაებულია ისეთი შრომით, რომ მათ არავინ არ გაათავისუფლებს და ძლივს სამსახურები აქვს ნაშოვნი მათ და ორშებაც პრაქტიკულად ძალიან ხშირად ერთი ქალაქიდან მეორეში უნდა გადაადგილდნენ და ესე შემდგომ, პრაქტიკულად უარი უთხრეს მათ არჩევნებში მონაწილეობას. ამიტომ იფიქრონ ახლა, შეუძლიათ გადაციონ რიცხვი, არ არის აუცილებელი რიცხვის გადაცემა. მათ შეუძლიათ ადრე მისცენ, თქვა სხვადასხვა ქალაქებში, ამის პრეცედენტები არის, შეუძლიათ კვირადრეს, ან ადრე მისცნენ, ან რაღაც ესეთი რაღაც მოიფიქრონ. მაგრამ არ შეიძლება, რომ 25% ამორჩეველი გამორიცხოს სიებიდან. აი ეს გააკეთეს მათ ხელმძღვანელად. და ახლა ამას ვთილობენ, რომ საქართველოს მოსახლეობა მაქსიმალურად არ მოვიდეს არჩევნებზე. ამიტომ დადიან და პოლიციის ძალით ახდენენ ძალადობას, რომ როგორმე დააშინონ და რაც აქვთ დაგეგმილი, რომ არჩევნების დღეს ვინც არა მათი მომხრე არ გამოვიდეს არჩევნებზე. აი ეს აქვთ დაგეგმილი, არაფერი არ გამოუვათ. ბატონო ბიძინა, დღის მთავარ თემას დავუბრუნდები, თუ შეიძლება. აბა უბრალოდ ცოტა აქეთ კონდა ყურადღება, მე შემდეგ თქვენი იქნება. შემდეგ თქვენი იქნება. რას აპირებთ შემდგომ? აი ეს რომ გითხრათ. თუ ხელისუფლებამ არ გააკეთა რეაქცია. მოგესალმებით. ჩვენ არ ვაჩერდებით არც ერთი დღით. თავარია რომ ჩვენს პოზიციის გაიზიარებს, ჩვენს პოზიციას გაიზიარებს, მე დარწმუნებული ვარ, საერთაშორისო თანამეგობრობა. რამდენადაც ძალიან მარტივი გასაგებია ეს. ის რომ ხელისუფლებამ არ შეასრულოს, ამის ალბათობა არსებობს და არსებობს საკმარისი. დღეს არსებობს ასევე საკმარისი საბუთები იმის დამტკიცებულება, რომ ეს არჩევნები უკვე ვერ შეიძლება და არ შეიძლება ჩაითვალოს დემოკრატიულად. და თუ ხელისუფლება გააგრძელებს ისევ ასეთი კუთხით და ასეთი რიტმით, თუმცა ჩვენ დარჩენილი ძალებით არჩევნებს მაინც მოიგებთ და თუ მოახერხებს თქვა და ეს უხეშად ერთგამში გადაწერენ და ესეთი რაღაც და ამასაც დავაფიქსირებთ, ჩვენ ყველაფერი კარგად გვაქვს დაგეგმილი და ყველაფრის კონტროლს მოახერხებთ. ამათ უკვე საკმარისი აქვს კრიტიკული მასა იმისთვის, რომ არჩევნები იყოს ზესნონ არადემოკრატიულად. ჩვენ ამაზე თუ ვარ სიტყვიან, ჩვენ დღესვე ვაწერთ, თუ პატარა ცვლილებებს მაინც გააკეთებენ, რაც ტექსტში კარგად ჩანს, ის არის, ნუ 5% აღვიდგენთ, ჩვენ მორალურ უფლებებს აღვიდგენთ, თორე ისაც დავზიანდით, პრაქტიკულად იმას ვერ აღვიდგენთ. თუ უკან სულას გააკეთებენ და აღადგენენ ნაწილს მაინც ამ დარღვევების, ჩვენ წინას არ ვაწერთ ხელს, რომ რაც მოხდა დღემდე დავივიწყებთ მას, თუ ახალი განონდარღვევები არ იქნება და ახალი კრიტიკული მასა არ გაჩნდება მათი ქმედებით, ჩვენ ნებისმიერ შედეგს ვაღიარებთ. აი მას ვამბობთ ჩვენი განცხადებით. და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ევროპელები ჩვენს პოზიციას გაიზიარებენ და ამარჩევნებს უკვე არსებული დარღვევების ზედაღნობით ვერც ერთ შემთხვევაში ვერ მიიჩნევენ სამართლიანად. თუ ხელისუფლება გააგრძელებს და არ დაემორჩილება არც საერთაშორისო თანამეგობრობის მოწოდებას და გააგრძელებს ამ კუთხით ჩაიტანს ამარჩევნებს, რა თქმა უნდა, არ ჩვენ ვაღიარებთ და არც საერთაშორისო თანამეგობრობა ასეთ ჩატარებულს, შესაბამისად მათ არავითარი რესურსი იმის იქით არ გააჩნიათ და მიიღებენ უარეს, ვიდრე წაგებულ არჩევნებს. წაგებულ არჩევნებზე უარეს შედეგს მიიღებენ. ასეთ შემთხვევაში მათ არ აქვთ რესურსი, რომ შემდგომ რა უნდა მოინდომოს ამან გადაფობა ან რაღაც ამის მსგავსი. არჩი და რესურსი, არც გარე რესურსი ამის სააკაშვილს არ გააჩნია. არც ქართული პოლიცია, არც ქართული ჯარი ხალხის წინააღმდეგ გარწევა. ჩვენ პირადად არავითარ მოწოდებებს დაპირისპირებაზე არ გავაკეთებთ. კანონიერად დავიცავთ ადამიანის ხმებს, ჩვენი ამორჩევლების ხმებს და ადამიანის უფლებებს. მათ არ აქვთ რესურსი და გარიდანაც მოიხსენებათ, რომ დიდი სახელმწიფოები ვინც ახერხებენ იგნორირება გაუკეთონ საერთაშორისო თანამეგობრობის მოწოდებებს, მათ აქვთ სხვა რესურსები, განსხვავებით სააკაშვილისგან. სააკაშვილის ერთადერთი რესურსი საერთაშორისო რაც გააჩნია, ეს არის, რომ ატყუებდა დღემდე, რომ დემოკრატიულ ინსტიტუტებს აშენებს და დემოკრატია იყო მაგის ძირითადი იარაღი. თუ ამაზე უარს თქვის, იქ არა მინისფეხების აღარ დარჩება, არაფერი არ მოხდება. არსებობს თორე იმის ალბათობა, რომ ყოველდღიურად ვიხილოთ ქუჩაში არჩევნებამდე. ჩვენ როგორც ვაგრძელებდით, ესეთივე რიტმში გავაგრძელებთ. არც ერთ შემთხვევაში არ გავამწვავებთ სიტუაციას, არც ერთ შემთხვევაში არ გავამწვავებთ. თქვენი კითხვა დაგასწროთ, ხო? დაგასწროთ კითხვა? არ გავამწვავებთ სიტუაციას. სიტუაციის გამწვავებას არ ვაპირებთ ჩვენ დაპირისპირებას და სამოქალაქო შედაგებებს და რა ღმერთმა დაგვიფაროს. არც არჩევნების შემდგომ, როგორც უდაც არ უნდა განვითარდეს სიტუაცია, ჩვენ მოახერხებთ კანონის პარგლებში საერთაშორისო მეგობრობის ხარდაჭერით, თანამეგობრობის ხარდაჭერით ვაიძულებთ მათ, რომ ცნონ რეალური ხალხის ნება. აი ამას გავაკეთებ. აი ბატონო ბიძინა, დაუბრუნდები ისევ კვირის მთავარ თემას, რითაც დაიწყეთ საუბარი. გუშინ სტომატოლოგთან ვიზიტის შემდეგ გააკეთეთ პირველი განცხადება ამ თემაზე და ისიც თქვით, რომ ახლა შეგატყობინეთ პრესამსახურმა ამის შესახებ, მიუხედავთ იმისა, რომ თქვენი ტელეკომპანია დილის 4 საათიდან სპეციალური გამოშვებით იყო პირდაპირ ეთერში და სწორედ ამ ამბავს აშუქებდა და როგორ აშუქებდა ეს სხვა თემა, და თქვით, რომ ხელისუფლებისგან არაფერი გიკვირთ და ესეც ფაქტობრივად აღიქვით როგორც მათი დაგეგმილი პროვოკაცია. ის დაჭრილი ახალგაზრდების გამოგონილია, ბატონო ბიძინა, ის დაღუპული ხალხის გამოგონილია,
გამოგონილიათ და თქვენ სიტყვას მე რატომ აწერთ? მე არ მეკითხოთ გამოგონილი სიტყვა. პროვოკაცია სიტყვა. ხელისუფლებას მიაწერთ, კი ბატონო. ხო, როგორც თქვი, ახლა გავიმეორებ. ჩვენი ხელისუფლება არ იმსახურებს ძნობას, ჩემსას, როგორც ისევე მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობას. და რა თქმა უნდა, როგორც მოსახლეობის უმრავლესობას, ისევე მეც მაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ რაღაც ხდება ისეთი, რაშიც შეიძლება ეს რაც იყოს ამანტიურა ისევ ჩვენი ხელისუფლების. აა ამანტიურას უწოდებთ. დამელოდეთ და ბოლომდე. ჯერ არ უწოდებთ. მე არ ვაკეთებ ჯერ ანალიზს, ჩვენ ფაქტები თუნდა შევისოთ ჯერ ცოდნა და იმის შემდეგ გავაკეთოთ რმა ანალიზი. მე წინასწარ ანალიზს ვაკეთებ, რომ ეჭვი ჩნდება ამის, ეჭვის საფუძველს აჩენს ჩვენი ხელისუფლების სახე, დღევანდელი სახე. რომ ისინი ყველაფერზე წამსვლელები არიან. ისე უნდა არა გვაქვს ჯერ ჯერ ინფორმაცია და ინფორმაციაც რომ არ გვაქვს ესე ჩვენი ხელისუფლების სახეა. დამელოდეთ ჯერ ჩავანთარებ და თუ დაგჭირდებათ კითხვა ჩამეკითხეთ. ის რომ დღემდე არ ვიცით, იცით თქვენ რა უნდათ იმათ როდესაც ძებლები აიყვანეს. როდესაც ძებლები ტერორისტებს როცა ძებლები ან ფულს ითხოვენ, ან ტერიტორიას ითხოვენ, ან თავისუფლებას ითხოვენ, ან თვითფრინავს ითხოვენ, ათასნაირი ყოფილი ესეთი. რა უნდათ მათ გააცხადეს, რა მოითხოვეს, სამჯერ შეცვალეს, ორჯერ შეცვალეს ძევალი. რატომ არ აცხადებდნენ დღემდე და აბა თქვენ დამეხმარეთ. რა უნდათ, რა ითხოვენ ტერორისტები? კარგი რომ არაფერი უნდათ მაგდია. გამელოდეთ, არა, გასაგებია. კარგია, გასაგებია, რომ თქვენ ხელისუფლებას გინდათ როგორმე დაუჭიროთ და გაუმაგროთ პოზიცია. კი ბატონო, გაუმაგრეთ, მე და გაუმაგრეთ პოზიცია და მე გამოხვევით პოლემიკაში. კი ბატონო, დაიცავით თქვენ ხელისუფლება. ამდენ ხანს დამელოდეთ თქვენაც ის დავაცადოთ ერთმანეთს. და აი ჩემულ პოლემიკაში პირდაპირ. თქვენ წარმოადგენთ ხელისუფლებას, მე წარმოადგენ ოპოზიციას. აი გეუბნებით და გეკითხებით. ტერორიზმი გასაგებია რაცაა ჩვენთვის და უამრავი მაგალითი ვიცით. ტერორისტები პირველსავე დღეს, პირველსავე წუთს აკეთებენ განცხადებას რის სრულ აქვს მათ. რა უნდა ამ ტერორისტებს? აბა, მიბასუხეთ. ხო, ყველა თქვენ მოგეთხოვოთ. ხელისუფლება ვართ ნამდვილად, იმიტომ რომ მედია ყოველთვის ხელისუფლება, რაც არ უნდა მთავრობა შეიძლება. როგორ? მედია მეოთხე ხელისუფლება თუ არ ხსმენიათ მე გაგა. მეოთხე ხელისუფლება და თქვა საპარლამენტო და საკანონმდებლო და საშემსრულებლო სხვადასხვა ოღონდაც. მერე მედია. მე არის პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე. მედია ხელისუფლება თავისთავად, მაგრამ არა ხელისუფლება, არა, ეს არ გააცნობიეროთ, რასაც თქვენ აკეთებთ, ეგრე არ არის. თქვენ გასაგებია რომ ხელისუფლებას ასახიერებთ, მაგრამ თქვენი ხელისუფლება უნდა ქონდეს. თქვენ თავს უნდა წარმოადგენდეთ და არა სააკაშვილის ხელისუფლება. ჩემ თავს წარმოადგენს რუსუდანი ჯიქია ტელეკომპანია რეალტევი. ბატონო, ეს ეს პროცესიც კარგად გაიგეთ და განმარტება რომ ჟურნალისტებს როგორ გესმის ეს. მეოთხე ხელისუფლება ეკუთნის მედიას. და ჟურნალისტები არ არიან ხელისუფლების გაგრძელება და ნაწილი, რასაც თქვენ აკეთებთ. ეს სხვადასხვა რამაა. აი, ბატონო ბიძინა, ბოლოს დამამთავრებინე. მე დავასრულებ თვითონ. პირველ კითხვას არ მიპასუხეთ თქვენ. რატომ სად არის ეს შეკითხვა? მე ვსვამაქ შეკითხვებს და მე გთავაზობთ ესეთ რამეს. თუ კითხვები გაქვთ, წამოგძალეთ. მე ვიკარჩო ლიმიტაში შემოვალეთ კითხვენთან. და ჩავიდეთ იმად. ეს იყო პირდაპირი ჩართვა კოალიცია ქართული ოცნების ცენტრალური ოფისიდან, სადაც ამ წუთებში ბიძინა ივანიშვილი ჟურნალისტების შეკითხვებს პასუხობს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს ბიძინა ივანიშვილის განცხადება გამოქვეყნდა, სადაც ის კონკრეტული პუნქტები და პირობები არის ჩამოთვლილი, რომელთა დაცვის შემთხვევაშიც ივანიშვილის კოალიცია მზად არის, რომ არჩევნების აღიარების ვალდებულებას ხელი მოაწეროს. მათ შორის არის ერთ-ერთი პირობა ბაშორის კომისიაში ქართული ოცნების წარმომადგენლის შეყვანა, აგრესთვე საზღვარგარეთ მცხოვრები ქართველი ემიგრანტებისთვის ხმის მიცემის და არჩევნებში ჩართვის მონაწილეობის უფლების მიცემა, აგრეთვე იმ ჯარიმების აღსრულების შეჩერება, რომელიც სახელმწიფო აუდიტმა დააკისრა კოალიცია ქართული ოცნებაში შემავალ სუბიექტებს. ეს 20-გვერდიანი დოკუმენტი არის, რომელიც უკვე გააცნეს ელჩებსა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს. ეს დოკუმენტი ჯერ ისევ დამუშავების პროცესშია და ის სრული სახით სავარაუდოდ ხვალ გამოქვეყნდება. ყოველ შემთხვევაში ასე განაცხადა თავად ივანი შულმა. ამით ახალი სამზე დასრულებულია. მე დროებით დაგემშვიდობები. დღის ახალი ამბები და ერთმანეთს უკვე 18 საათზე ვხვდებით. დროებით.